Ne oldu kızım bu ne? რა დაგემართა შვილო? Ne oldu? რა სახე გაქვს? Seversen. ამჯერად რაღა მოხდა? Kuaförde bile iş bulamıyorum. მზა პარიკმახერობშიც კი ვერ ვშეულობ სამსახურს. Şansım yok benim. არანაირი შანსი არ მაქვს. Yapamayacağım. არაფერი გამომდის. Olmuyor. დავმარცხდი. მერც თავს ვშველი და მერც ჩემ შვილს. Zaten param da yok ფულიც biraz სულ ცოტახან დამრჩა. Yakında kirayı. მალე ქირასაც ვეღარ გადავიხდი. Şu koca şehirde ამხელა քաղաքში ჩემთვის ერთი სამსახური ვერ მოიძებნა. Zaten o kursta იმ კურსებზე კი ვერაფერს ვსწავლობ. საერთოდ ვერ ვაზროვნებ. Aptalım işte. რას ვიზამ? Olmuyor. უტვინო ვარ. არაფერი გამომდის. Asiye, ასიე. yemeğimiz ვახშამი მზად არის. Oğlanın შენმა შვილმა უკვე ივახშმა და ახლა მშვიდად სძინავს. Hadi gel, წამოდი. yemek saatimiz. სანამ შევჭამთ, ცოტა წავიმუშაოთ. Ya şu roman. ერთი სული მაქვს ამ რომანს, როდის დავბეჭდავთ, უკვე ვეღარ ვითმენ. თანაც შესავალში ბევრი რამ შევცვალე. წამოდი. Ne? რა? Ne bakıyorsun suratıma? ასე რატომ მიყურებ? Şimdi odana ახლა შენს ოთახში ახვალ და შენს ბედს გამოიტირებ, არა? Başka bir işin var mı? Yok. რითი ხარ დაკავებული? არაფრით. Hadi gel. წამოდი. Bak biraz ერთ კვირაში კომპიუტერზე ბევრი რამ ისწავლე. öğrenmişsindir.